წლევანდელი ფესტივალი, წიგნის საერთაშორისო ფესტივალი ტრადიციულად ექსპო ჯორჯიაში უკვე 18-ე წარდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება ზოგადად კულტურულ სივრცეში, არა მხოლოდ საგამომცემლო სექტორში, ერთ-ერთი ყველაზე ძველი და ტრადიციული ფესტივალია, რომელიც წელს გამორჩეულად მასშტაბურია, რადგან მასში 62 მონაწილე მონაწილეობს. ეს გამომცემლები და გამორჩელებლები განსაკუთრებულად უმზადებენ ფასდაკლებებს და ასევე ღონისძიებებს თავიანთ მკითხველებს. ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიებაა დაგეგმილი ახალი წიგნების პრეზენტაციების, ავტორებთან შეხვედრების და სხვადასხვა ფორმატებით. ჩვენი გამომცემლობა სულ რაღაც წელიწადი და სამი თვისაა და ამიტომ მეორედ მონაწილეობთ ფესტივალზე. ჩვენთან ძალიან დიდია არჩევანი, მიუხედავად იმისა, რომ პატარა გამომცემლობა გვაქვს, ასაკით 75-მდე დასახელების წიგნი გვაქვს ამერთის განმავლობაში გამოცემული და ჟანრობრივად ძალიან განსხვავებული ერთმანეთისგან. ამ ფესტივალზე 14 ახალი წიგნი თვალს წარმოდგენილები, რაც საკმაოდ დიდია. 20-დან 80%-მდე მერყეობს ფასდაკლებები და გამომცემლობებშიც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ კითხოთ ან უშუალო კონტაქტი გვაქვს გამომცემლებს. გამომცემლობა დიოგენე ძალიან დიდი ხანია ყოველწლიურად იღებს მონაწილეობას წიგნის საერთაშორისო ფესტივალში. ეს ჩვენი საყვარელი ფესტივალია ყველასთვის. გვაქვს ფასდაკლები 30%-დან 90%-მდე და როგორც ხედავთ, ხალხმრავლობაა ჩვენ სტენდთან და ველოდებით ყველას ამ 4 დღის განმავლობაში. ძალიან კარგი ფასდაკლებებია და კარგი შესაძლებლობაა, რომ ის წიგნი, რომელიც მთელი წლის მანძილზე გინდა და რომელთა რიცხვიც ბევრია, იყიდო ძალიან კარგ ფასად. როდესაც იმართება ხოლმე ძირითადად იმის გამო მოვიდა, რომ ბევრი წიგნი არის ერთად და ესე ცალ-ცალკე როია, რომ უფრო კარგია, როდესაც ერთად არის და ბევრ წიგს ერთად ყიდულობ. ალბათ ყველაზე კარგი ის არის, რომ შეგიძლია ბევრი ახალ გამოცემული წიგნი ახლად ნათარგმნი შეიძინო, ასე ვთქვათ, ფასდაკლებით. ისიც არის, რომ ბევრი გასართობი რამ იმართება, თუნდაც სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოდიან ხშირად, წერლებთან შეხვედრა ხდება, ამიტომ ყველაფერი ერთად არის ძალიან საინტერესო და სახალისოც. ამგვარი ბაზრობები პირველ რიგში საჭიროა იმისთვის, რომ საზოგადოება, რომელიც ცოტა ხელმოკლეც არის, ჯერ პირველ რიგში იცოდეს რა სიახლეა ჩვენს ინტელექტუალურ სამყაროში, ანუ გამომცემლობები რას გთავაზობენ, ეს ერთი. და მეორე, აქ არის საშუალება ფასდაკლებითაც შეიძინო ეს ის. ყოველთვის დავდივარ წიგნების იმის ფესტივალზე, იმიტომ რომ ერთი რო ესა რაღაც დღესასწაულია, ასე თქვა, წელიწადში ორჯერ არის ხოლმე ხანდახან უფრო ხშირადაც. გარდა ამისა, ამ დღეს ძალიან ბევრი გამომცემლობა ამთხევს რაღაც საინტერესო წიგნის პრეზენტაციას, ანუ ახალი წიგნი გამოდის. მაგალითად, დღესაც იყო ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ჟანრის, ფენტეზი ჟანრის ერთ-ერთი გამორჩეული წიგნის პრეზენტაცია, აგერ წიგნები ბათუმშის გამომცემლობა, ის კონდა პრეზენტაცია. ანუ ჩვენთვის ეს დღე არის, გარდა იმისა, რომ დიდი ფასდაკლებებია და ძალიან კარგი შანსია წიგნის მოყვარულთვის, იმიტომ რომ რაღაც კონკრეტულ თანხად შეგიძლია იმაზე ორჯერ მეტი წიგნი იყიდო, ვიდრე ფესტივალამდე შეგეძლო ყიდვა და მეორე ბევრი ნაცნობის მეგობრის ნახვა, იმიტომ რომ ყველა ის ვისაც მეგობრობ და ვისაც წიგნები უყვარს დღეს აქ არის და ძალიან კარგი გარემოა და ძალიან კარგია მოქმედი ფესტივალი.